ეროვნული თავდაცვის უმაღლესი კურსი დაიწყო სემინარის ფარგლებში ერთი კვირის განმავლობაში მონაწილეები საქართველოს თავდაცვისა და უსაფრთხოების სისტემების პრიორიტეტებზე ეროვნულ და რეგიონულ ასევე გლობალურ კონტექსტში უსაფრთხოების გამოწვევებსა და მზარდ საფრთხეებზე ექსპერტებისა და ხელისუფლების წარმომადგენლებისგან მიიღებენ ინფორმაციას მონაწილეებს კრიზისული სიტუაციის ამსახველ სიმულაციურ თამაშებში აქტიურად ჩართვის შესაძლებლობაც ექნებათ ეროვნული თავდაცვის უმაღლესი კურსი სკანდინავიისა და ბალტიისპირეთის ქვეყნების კურსების მოდელზე ჩამოყალიბდა და ესტონეთის თავდაცვის სამინისტროსა და ნატო-ს პროფესიული განვითარების პროგრამის მხარდაჭერით 2012 წლიდან საქართველოში ყოველწლიურად იმართება. კურსის ფარგლებში განვიხილავთ საერთაშორისო რეგიონულ და ეროვნულ უსაფრთხოების საკითხებს და ასევე ვიმსჯელებთ იმ გამოწვევებზე, რაც სახელმწიფოს წინაშე დგას. So I'm very glad to be here at the მოხარული ვარ, რომ ვესწრები საქართველოში ეროვნული თავდაცვის უმაღლესი კურსის გახსნას. ფიქრობ მეტისმეტად რთულ პერიოდში ვცხოვრობთ. ყველასთვის რთული დროა. განსაკუთრებით სასიამოვნოა, რომ მიმდინარე წელს აღნიშნული კურსი მეორედ იმართება, რაც იმაზე მეტყველებს, რომ საქართველოში ძალიან ბევრი ადამიანია დაინტერესებული ამ თემით და ზაფხულში მხოლოდ ერთი კურსი საკმარისი არ არის.